მოგესალმებით, მე დაჩი ნანობაშვილი ვარ, მათემატიკის მასწავლებელი. დღეს ბავშვებო ჩვენ ამოხსნით ამოცანებს, სადაც დაგვჭირდება საათის ცნობა. საათი უნდა გამოვიყენოთ ჩვენს ამოცანებში. ხედავთ ალბათ მე აქ ორი ერთმანეთის მსგავსი სურათი მაქვს. ძალიან გავს ეს სურათები ერთმანეთს და აი აქ გოგონა და ბიჭი ზუსტად ერთი და იგივე საუბრობენ. ნახეთ, გოგონა ეკითხება ბიჭს, რომ უკაცრავადო, რომელი საათიაო და ბიჭი პასუხობს 9:30-იაო. ორივე შემთხვევაში ერთი და იგივე საუბარია, როგორც გითხარით. უბრალოდ განსხვავებას ალბათ ხედავთ. დაინახეთ ალბათ, რომ ერთ სურათზე მზე არის და მეორეზე არ არის მზე. ეს რატომ გავაკეთე, იცით? აი, 9:30 ჩვენ რომ მოვნიშნოთ ისრებიან საათზე, ორივე შემთხვევაში ჩვენ გვექნება ერთი და იგივე სურათი. ამ 9:30 რას ნიშნავს? 8-ს სადაც 9-ს შორის იქნება საათების ის არის. ესე იგი, აი აქ იქნება საათების ის არის და წუთების ის არის იქნება 6-თან, ხომ? 9:30. აქაც შეგვიძლია გავაკეთოთ ესე. ასე. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა ეს დრო მოვნიშნოთ ელექტროსაათზე, აქ აუცილებლად გვჭირდება იმის ცოდნა დღის, დილის 9:30-ზეა საუბარი თუ საღამოს. ახლა ვხედავთ, რომ აქ მზე არის და აქ მზე არ ჩანს, ხომ? რადგან აქ მზეს ვხედავთ, ესე იგი შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს არის დილის 9:30, ხომ? მაშინ წერთ ელექტროსაათზე, მოდი გავადიდებ, რომ კარგად გამოჩდეს. ამ შემთხვევაში ჩვენ ელექტროსაათზე დავწერთ 8-ს და 30-ს. აი ეს. მაგრამ თუ საღამოა, მაშინ რას წერთ? ან როგორ მივხვდეთ, რა რიცხვები უნდა დავწეროთ? ძალიან მარტივი გზა არსებობს ამისთვის. აი ამ 8-ს და 30-ს ვუმატებთ საათებში, უმატებთ 12-ს. და მაშინ ჩვენ გვექნება 8-ს დამატებული 12, 20 და 30. აი ეს არის ძალიან მარტივი გზა იმისთვის, რომ გავარკვიოთ ელექტროსაათზე რა უნდა ეწეროს, როცა არის საღამოს 9:30. კარგით, მოდი ახლა უფრო რთულ ამოცანებს მივხედოთ. და გვაქვს აი ესეთი საინტერესო ამოცანა. ბებიამ შუადღისას 11:40-ზე ჩაიდანი ცეცხლზე დაადგა. ამ შემთხვევაში აღარ გვჭირდება იმის გარკვევა, ხომ? ეს საღამოა თუ რა არის. წერია პირდაპირ შუადღის 11:40. ჩაიდანში წყალი 25 წუთში ადუღდა. წყლის ადუღებიდან 5 წუთის შემდეგ დედამ, უი, აქ ბებია უნდა იყოს, არაუშავს, ნინოს ჩაი დაუსხა. რომელ საათზე დაამთავრა ნინომ ჩაის დალევა, თუ იგი ჩაის 10 წუთის განმავლობაში სვამდა. მოდი პირველ რიგში ჩვენს ისრებიან საათზე მოუნიშნოთ ის დრო, როდესაც ჩაიდანი დაიდგა ცეცხლზე. ეს არის 11:40. ესე იგი, საათების ის არის უკვე 12-ის კენ არის, აი ასე, და 40 წუთი. იმისათვის რომ გავარკვიოთ აი ეს 40 წუთი წუთების ის არის, რომელ რიცხვთან დგას, ამისათვის მარტივი გზა არსებობს. რადგან თითოეულ დანაყოფში აქ მე 5-5 წუთი მაქვს, ამიტომ ის რიცხვი, ამ შემთხვევაში 40, რომელიც გვაქვს, ხომ, უნდა გავყოთ 5-ზე. 40 გავყოთ 5-ზე არის 8, ესე იგი აქედან ვასკვნით, რომ წუთების ის არის უნდა იყოს 8-თან. აი ასე. ესე იგი, ეს არის დრო და თან ვიცით, რომ ეს არის შუადღე. ამ დროს ჩაიდანი დაიდგა ცეცხლზე. შემდეგ ჩაიდანში წყალი 25 წუთში ადუღდა.
მოდით ახლა ჩვენ უბრალოდ ეს ჩვენი ის არის ვამოძრაოთ ამ საათზე. და შემდეგ სხვა გზასაც შემოგთავაზებთ ამ ოხსნისას. ესე იგი 25 რო დავდგით 25 წუთში ადუღდება წყალი. მოდი ვნახოთ რა მოხდება საათზე. სად წავა ჩვენი სასწავლენ ჩვენი ისრები. ესე იგი 20 წუთი არის მანამდე სანამ გახდება 12 საათი და კიდევ 5 წუთი. ესე იგი რა მოხდება? 12 საათი გახდება და კიდევ 5 წუთი გავა. ესე იგი რომელი საათი იქნება? პირველის 5 წუთი. დავხატოთ. ესე იგი აი ასეთი სიტუაცია გვექნება. პირველის 5 წუთია ჩაიდანი დუხს. წყლის ადუღებიდან წყალი რო ადუღდა 5 წუთის შემდეგ დაუსხეს ნინოს ჩაი. ესე იგი კიდევ 5 წუთი გავიდა. ცოტათი საათების ის არის წამოვიდა ახე და 5 წუთი გავიდა უკაცრავად ზუსტად ორთან მივიყვან. ესე იგი აი ასე. და ჩაი დაუსხეს ნინოს. გვაინტერესებს რომელ საათზე დაამთავრა ნინომ ჩაის დალევა თუ ის 10 წუთი სვავდა, ესე კიდე 10 წუთი უნდა გავიდეს. ის იყოს იქ საათების ის არის. აი ასე. ესე იგი რომელი საათი ახლა? ახლა არის პირველის 20 წუთი. მოდი ჩავწერ კიდევაც ამას ელექტრონულ საათზე, პირველის 20 წუთი. ეს არის შუადღის შემდეგ. ესე იგი ეს არის პირველს ღამის პირველ საათს დამატებული 12, ხო? ანუ 13 საათი. ეს არის 13 საათი და 20 წუთი. აი ასე. მაგრამ მე მინდა შემოგთავაზოთ სხვა ტიპის ამოხსნა. დავითვალოთ პირველ რიგში ჩაიდნის ადუღებას, შემდეგ 5 წუთის გასვლას, ჩაის დალევას, სულ რამდენი წუთი სჭირდება და ის დრო დავამატოთ 11 საათსა და 40 წუთს. მე მგონი ადვილი დასათვლელია 25 წუთი ადუღებას 5 წუთი შემდეგ უსხავენ ეს 30 წუთი 10 წუთი დალევას უნდა ეს 40 წუთი. ესე იგი 11 საათსა და 40 წუთს ემატება 40 წუთი. ხშირად მე შევხვედრივარ ისეთ შემთხვევას, როდესაც ამ შეკრებას ბავშვები აკეთებენ ქვეშმიწერით. ნახეთ რას აკეთებენ? 11 საათსა და 40 წუთს უმატებენ 40 წუთს. და რაღაც ასეც აკეთებენ. ამ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს ერთი რამ. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ საათში არის 60 წუთი. ესე იგი, მე აქ რო შეკრებას დავიწყებ, 0-ს მიუმატოთ 0 არის 0. 4-ს მიუმატოთ 4 არის 8. მაგრამ ეს 8 არის 80 წუთი. ესე იგი, რა გამოდის? ეს 80 წუთი არის 60 წუთი და 20 წუთი, ანუ 1 საათი და 20 წუთი. ესე იგი, გამოდის რომ მე აქ უნდა დავწერო 2 და ის 60 წუთი ვაქციო 1 საათად და გადავიტანო და საათებს დავამატო. მე გირჩევთ რომ როდესაც ასეთი ამოცანები გექნებათ, ქვეშმიწერით ნუ შეკრიბავთ. ხშირ შემთხვევაში შეიძლება რაღაცები აგერ დაგერიოთ. ამიტომ ამას ჯობს თქვენ 11 საათსა და 40 წუთს მაგალითად ამ შემთხვევაში ჯერ დაუმატოთ იმდენი რომ გახდეს 12 საათი. ნახეთ რას გულისხმობ? გვაქვს 11 საათი და 40 წუთი და დასამატებელი არის 40 წუთი, ხო? ესე იგი მოდით ჯერ იმდენი დავამატოთ რომ 12 საათი გახდეს. რამდენი წუთი გვაკლია? 20 წუთი გვაკლია, ხო? 11 საათსა და 40 წუთს თუ დავუმატებთ 20 წუთს გახდება 12 საათი და დასამატებელი დაგვრჩება 20 წუთი. ესე იგი გვექნება 12 საათი და 20 წუთი, პირველის 20 წუთი, რომელიც ჩვენც მივიღეთ. გაცილებით მარტივი იყო, როდესაც საათი ამოძრავეთ, თუმცა შეიძლებოდა გვეფიქრა კიდევაც. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ქვეშმიწერას მოვერიდოთ ხოლმე. დღეს კიდევ ერთხელ შეიძლება რამდენჯერმე გაჩვენოთ აი ეს ქვეშმიწერა როგორ აგვირევს ტვინს. გადავედით შემდეგ ამოცანაზე. თეატრში ვაპირებთ წასვლას და ნახეთ რა ხდება. სპექტაკლი ვიცით რომ იწყება 8:25 წუთზე. 8:25 წუთი, საღამოს 8:25 წუთი. ესე იგი 7 საათი და კიდევ 25 წუთი, ხო? ესე იგი საათების ისარი არის 7-ს ოდნავ.
გადაცდენილი და კიდევ 25 წუთი. 25 წუთი რომელ რიცხვთან უნდა მივიყვანოთ, უკვე გითხარით როგორ უნდა მივხვდეთ. 25 წყობთ 5-ზე, ეს არის 5 და წუთების ის არის მოდის 5-იანთან. 8:25 წუთზე იწყება. აი ამ დროს არის დასაწყისი. ელექტროსაათი ახლა უჩვენებს 17:57 წუთს. მოდი აჩვენოთ ეს დრო. აი ესე რომ კარგად გამოჩნდეს. 17:57 57 წუთი. აი ეს დროა ახლა საათზე. სახლიდან თეატრამდე მისვლას 1:20 სჭირდება. მაქსიმუმ რამდენ წუთში უნდა გავიდეთ სახლიდან, რომ სპექტაკლზე არ დაგვაგვიანდეს. ესე იგი, რაც შეიძლება გვინდა რომ გავიდეთ, მაგრამ არც ის გვინდა რომ დაგვაგვიანდეს. ესე იგი, ისე გვინდა მოხდეს, რომ 8:25 წუთზე იქვიყოთ. ჯერ ადრეა 1:20 რომ დავამატოთ ამ დროს, რასაც ახლა საათი გვიჩვენებს. ადრე მოგვიწევს მისვლა. ეს არ გვინდა. ჩვენ გვინდა რომ სახში ვიყოთ და აი იმ მომენტში გავიდეთ, რომ ზუსტად მივიდეთ. ესე იგი, რა ხდება? ხვდებით, რომ 17:57 უნდა დავამატოთ გზისთვის განკუთვნილი დრო 1:20. გავარკვიოთ ეს რა დროა და შემდეგ უკვე დავფიქრდეთ, რამდენი წუთი შეგვიძლია ვიყოთ სახში. 17:57 თუ ამატებთ 1:20, მაშინ ჩვენ ვიღებთ 18 საათს და 67 წუთს. ასეთ რამეს ელექტროსაათზე თქვენ ვერ ნახავთ. იმიტომ რომ 60 წუთი ეს 1 საათია და როგორც კი 60 იქ შესრულდება, ის 1 საათი 18 დაემატება. თქვენ ელექტროსაათზე შეიძლება დაინახოთ ასეთი რამ. 19 და 7. 1:20 შემდეგ ჩვენ აი ამ დროს დავინახავთ საათზე. ახლა დავფიქრდეთ. მე ამ წუთასვე თუ გავალ სახლიდან, ამ წუთასვე, აი როცა არის 17:57, 1:20 დამჭირდება იმისთვის, რომ თეატრში მივიდე და ამ დროს იქნება 19:07, ანუ 8:07. სპექტაკლი რომელზე იწყება, გავიხსენოთ, 8:25. ესე იგი, რამდენი ხანი მომიწევს მე იქ ლოდინი? აი ასეთი კითხვა დავსვათ. თუ ახლა 8:07 და სპექტაკლი 8:25 იწყება. 25 გამოვაკლოთ 7, დიახ, 18. 18 წუთი იქ უნდა ვიყო. ესე იგი, რა შემიძლია? მე შემიძლია 18 წუთი სახლში ვიყო და 18 წუთი შემდეგ გავიდე სახლიდან. და ამ დროს ზუსტად მივალ სპექტაკლის დაწყებისთვის. კარგით, მოდი ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ ასეთი ამოცანების ამოხსნის დროს და ახლა მე თქვენ მოგცემთ ერთ საინტერესო ამოცანას. ფიქრობ უფრო მარტივს, ვიდრე მე ამოხსენი. მაგრამ არაჩქარდეთ. არაჩქარდეთ. შემდეგი ამოცანა ეხება ზარმაცების სკოლას. სადაც იცით რა ხდება თურმე? 5 წუთია გაკვეთილები და 10 წუთი შესვენება. კაია ხო ეგეთ სკოლა? მე ვერ ვიტყვი. არ ამგონია იქ ვინმე რამე ისწავლოს. და დღეში სულ 3 გაკვეთილია. ჩვენ გვაინტერესებს აი ამ 3 გაკვეთილის ჩატარებას, ხო? თავის დასვენებებიანად. სულ რამდენი წუთი დასჭირდება? ესე კიდევ ერთხელ. ზარმაცების სკოლაში ბავშვებს დღეში მხოლოდ 3 გაკვეთილი აქვთ. გაკვეთილები 5 წუთი გრძელდება, დასვენება 10 წუთი გრძელდება და გვაინტერესებს რამდენი წუთი არიან ბავშვები სკოლაში. აი ამ დროს, როცა დაიწყება პირველი გაკვეთილი, შემდეგ შესვენება, მეორე გაკვეთილი, შესვენება, აი ასე შემდეგ და რამდენი წუთი გამოვა ეს ჯამში? იფიქრეთ? რამდენიმე წუთი არს დაგჭირდებათ, დაფიქრდით? მაგრამ არ შეგეშალოთ. არ არის მთლად ისეთი მარტივი, როგორც შეიძლება თავიდან მოგვეჩვენოს. გააქვთ უკვე პასუხი? ასე ხო არ ფიქრობთ? 3 გაკვეთილი 5, 5 კიდევ 5, ეგ 15, დასვენება 10, კიდევ 10, ეგ 30,
30 და 15 გამოვიდა 45. მაგრამ ეგ პასუხი არ არის სწორი. მე როგორც დავითვალე ჩემთვის, გამომივიდა 45 წუთი, რაც არ არის სწორი. რატომ კითხვა ჩდება? სამი გაკვეთილი თუა, 5-5 წუთი თუ გძელდება, დასვენებები თუ 10 წუთი გძელდება, მაშინ 30 და 15 ხომ 45-ია? საქმე იმაშია, რომ პირველი გაკვეთილიდან მეორე გაკვეთილამდე ჩვენ გვაქვს შესვენება, რომელიც 10 წუთი გძელდება. მეორე გაკვეთილიდან მესამე გაკვეთილამდე გვაქვს კიდევ ერთი შესვენება, რომელიც 10 წუთი გძელდება, მაგრამ მესამე შესვენება სად არის? სამ გაკვეთილ შორის ორი შესვენება გვაქვს. ხუთ გაკვეთილ შორის 4. შვიდ გაკვეთილ შორის 6. შესვენება გაკვეთილების რაოდენობაზე ერთით ნაკლებია. შესაბამისად, გაკვეთილებს კი ბატონო, ჭირდება 15 წუთი, მაგრამ შესვენებებს 20 ჭირდება. 15 და 20 35-ია და არა 45. ესე იგი, სწორი პასუხი ყოფილა 25 წუთი. აი ასეთი თითქოს მარტივი, მაგრამ ცოტა დასაფიქრებელი ამოცანა იყო. კარგი. გავაგრძელეთ. ცოტა გავართულე. კინოთეატრში ფილმის ჩვენება 15 საათსა და 45 წუთზე იწყება. ეს რა დროა? მოდი გამოვაკლოთ ის 12, რომ გავარკვიოთ რა დროა. 15-ს გამოვაკლოთ 12 არის 3. ესე იგი 3 საათი და 45 წუთი, ანუ 4-ს აკლია 5 წუთი. აი ამ დროს იწყება ფილმი. ფილმი გრძელდება 1 საათი და 45 წუთი. გვაინტერესებს, რომელ საათზე დასრულდება ეს ფილმი. მოდი იფიქრეთ, ცოტა ხანი იფიქრეთ და შემდეგ მე რაღაცებს გეტყვით. აბა დაფიქრეთ. მე მგონი გასაგებია ხო პირობა? 15 საათსა და 45 წუთზე დაიწყო, 1 საათი და 45 წუთი გაგრძელდა და გვაინტერესებს რა დროს დამთავრდება. ვარიანტები გვაქვს: პირველი 17 საათსა და 45 წუთზე, 16 საათსა და 50 წუთზე, 18 საათსა და 45 წუთზე, 17 საათსა და 50 წუთზე. გაქვთ უკვე პასუხი? მოდი ასე გავაკეთოთ. როგორც გითხარით, უმჯობესია ის დრო, რომელიც ამ შემთხვევაში არის ფილმის დაწყების დრო, შევავსოთ სრულ საათამდე. ეს ხო არის 15 საათი და 45 წუთი? რამდენი წუთი აკლია, რომ სრული საათი გახდეს? 5 წუთი, ხო? მხოლოდ 5 წუთი. 45-ს 60-მდე აკლია 5 წუთი. ესე იგი, ფილმის ხანგრძლივობას 1 საათსა და 45 წუთს თუ მოვაკლებთ 5 წუთს და დავუმატებთ დასაწყის, ჩვენ გვექნება უკვე 16 საათი. ესე იგი, 16 საათზე 5 წუთის დაწყებულია ფილმი. სულ ფილმი გრძელდება საათი და 45 წუთი. ესე იგი, კიდევ გაგრძელდება საათი და 50 წუთი. უკვე ძალიან მარტივია, ხო? 1 საათს თუ დავამატებთ, აქ მექნება 17 საათი და 50 წუთი. ასე ვფიქრობ, რომ გაცილებით მარტივია, ვიდრე როგორც დაგპირდით, მოდი კიდევ ერთხელ დავწერ ქვეშ მიწერით. მე არ გირჩევთ საათები ელექტროსაათზე, რაც წერია, ის საათები შეკრიბოთ ხოლმე ქვეშ მიწერით, იმიტომ რომ ბევრგან შეიძლება რაღაც შეგეშალოთ. ესე იგი, 15 საათი და 55 წუთი. თუმცა მე არ უარყოფ, რომ ასეც შეიძლება სწორ პასუხთან მისვლა. უნდა დავამატოთ 1 საათი და 55 წუთი. ახლა ნახეთ, როგორი სიფრთხილე გმართებს. 5 დამატებული 5, ეს არის 10. ნულს წერთ, 1-ს ვინახავთ. ჩვენ თუ ავდგებით და როგორც რიცხვებს ვკრიბავთ, ისე შევკრებთ აქაც, მაშინ გამოგვივა, რომ 1 დამატებული 5 დამატებული 5, ეს არის 11. 1 უნდა დავწეროთ და 1 დავიმახსოვროთ. ეს არ არის სწორი. ეს არ არის სწორი. რატომ? აი ახლავე გაჩვენებთ რატომ. იმიტომ რომ ეს ხომ ათეულებია. ესე იგი, ეს 1 და ეს 5 ერთად ხომ 60 წუთია. 6 ათეულია. ეს 60 წუთი უკვე 1 საათია.
ესე იგი მე ამის გამო აქეთ ერთი უკვე უნდა დავიმახსოვრო და აი ეს ხუთი ჩამოვიტანო. არ მომწონს. რთულია ჩემი აზრით. შემდეგ ერთს დამატებული, ხუთი დამატებული, ერთი ეს არის 7 და ნუ გამოგვივიდა, რა თქმა უნდა გამოგვივიდა ის პასუხი, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩემი რჩევა იქნება, რომ როცა საათები შეხვდებათ, როცა დროები შეხვდებათ, არ წახვიდეთ შეკრება ქვეშმიწერის გზით, არ წახვიდეთ. არც გამოკლება, იქ კიდე უარესია. კარგი. შემდეგი ჩვენი ამოცანა არის ასეთი. წყლით სავსე ელექტროჩაიდანი 3 წუთსა და 25 წუთში დუღდება. ეხლა ნახეთ, სავსე უნდა იყოს, რომ ის ადუღდეს. 3 წუთსა და 25 წამში, ანუ ეს დრო დაჭირდეს. თერმოსი გვაქვს, რომელიც გვინდა რომ გავავსოთ ამ ცხელი წყლით და მერე წავიდეთ სალაშქროთ, თქვათ. 4 ჩაიდანი გვჭირდება. 4 ჩაიდნის ადუღებას ბოლომდე სავსე გვჭირდება, რომ ჩვენს თერმოსში ჩავასხათ და ჩვენი თერმოსიც გაიუსოს. და გვეკითხებიან რა დრო დაგვჭირდება აი ამ ჩვენი თერმოსისთვის 4 ჩაიდნის ასადუღებლად. ვითვლით მხოლოდ იმ დროს, რაც სჭირდება ჩაიდნების ადუღებას. მხოლოდ ამას. არ ვიფიქროთ იმაზე, რომ ის მერე უნდა ჩავასხათ თერმოში, მერე კიდე წყალი ჩავასხათ ჩვენ ჩაიდანში, დავადგათ და ასე შემდეგ. ამას არ გვეკითხებიან. ნახეთ, როგორ არის კითხვა დასმული, რა დრო სჭირდება წყლით ბოლომდე სავსე 4 ჩაიდნის ადუღებას. აი ეს არის ჩვენი შეკითხვა. მე დარწმუნებული ვარო, თქვენ ამ ამოცანის ამოხსნა სახში შეძლებთ, გაიხსენეთ ის რჩევები, რომელიც მე გაკვეთილის განმავლობაში მოგეცით და გაარკვიეთ, რა დრო დაგჭირდებათ 4 ჩაიდნის ასადუღებლად, თუ კიდევ ერთხელ 1 ჩაიდნის ადუღებას 3 წუთი და 25 წამი სჭირდება. შეგიძლიათ სავარაუდო პასუხებიც გადაიწეროთ, ესე იგი პირველი არის 12 წუთი, 13 წუთი მეორე ვარიანტი, მესამე 12 წუთი და 40 წამი და ბოლოს 13 წუთი და 40 წამი. მე გირჩევთ, რომ თქვენ თქვენით ამოხსნათ და შემდეგ ნახოთ, რომელს დაემთხვევა თქვენი პასუხი. კარგით, ახლა დაგემშვიდობებით და ამ ამოცანას შემდეგ გაკვეთილის დასაწყისში გავარჩევთ. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. Thank you.